მეცხოველეობის ჯიშთა განვითარებას ფერმერები ხელოვნური განაყოფიერების გზით ცდილობენ. ამბობენ, რომ ამ მეთოდით დადებითი შედეგის მიღწევა ბევრად მარტივია. შეიძლება თავისი სიახლე მოაქვს და ჩვენც ვაპირებთ, რომ ეს საქონლეობაში წარმატება ჰქონდეს ამისათვის ხელოვნური განაყოფიერება. თებერვალში ველოდებით უკვე ხელოვნური განაყოფიერების შედეგად ხმოებს. ფერმერები იმ უპირატესობაზე საუბრობენ, რომელიც მეცხოველეობაში ხელოვნური განაყოფიერების გზით მიიღწევა. კარგი ჯიშიანი საქონელი, აი რომელიც შენ გინდა, იმას გაანაყოფიერებ. ახალი ჯიშები და ახალი ტექნოლოგიები მეცხოველეობაში. ნახეთ ოთხშაბათს 20:00 და 20:00-ზე, გადაცემაში ფერმერი საათი.